ჩრდილების თეატრი. Ძალიან ორიგინალური და საინტერესოა ხელის ჩრდილების თეატრი ბუდრუგანა. ეს თეატრი შექმნა რეჟისორმა და მსახიობმა გელა კანდელაკმა 1982 წელს თბილისში. მათ სპექტაკლები აქვთ თბილისის შოთა რუსთაველის სახელობის აკადემიური თეატრის მცირე სცენაზე. ხელის ჩრდილების თეატრი არის საბალეტო და საოპერო ხელოვნების, პანტომიმის, ანიმაციის და კლასიკური დრამატული თეატრის სინთეზი. მისი სპექტაკლებია: წელიწადის ოთხი დრო, რა საოცარი დღეა, ერთი ჯაზური პიესა, დუეტი მოცარტის ოპერიდან პაპაგენა და პაპაგენო და სხვა. თეატრი იყო ბევრ საერთაშორისო ფესტივალზე საფრანგეთში, გერმანიაში, ამერიკაში, თურქეთში, უკრაინაში, სომხეთში, აზერბაიჯანში, ინდონეზიაში და ირანში. მას გასტროლები ჰქონდა გერმანიაში, ბერლინი, დრეზდენი, მიუნხენი და ლიტვაში, ვილნიუსი, კაუნასი, კლაიპედა.